Ես քերքի գանակցով Սարանգեբորիջիմში მუშაობა სტუდიის სტუმარი ჟურნალისტი ნინია კაკაბაძეანი ნინია დიდი მადლობა მოსულსთი დიდი მადლობა სოლიდარობისთვის პირდაპირ კითხავ სადა ვართ და რა ხდება საქართველოში ვართ საქართველო ქვია ამ ადგილს არ ვიცი ხო ალბათ რაღაცნაირად იმისათვის ვარ აქ რო შევაფასოთ რა მდგომარეობა არა ჩემთვის კითხვის ნიშნები ნამდვილად არ არის. Არის 2012 წელი, გუშინ სამუშაო ტაქსებს გამოურთეს რადიოები, რადიოები არ მისცეს. Და გუშინ ფიქრობდი სხვათაშორის რომ ამას ნაციონალური მოძრაობის მომხრეები არგუმენტი მათი იქნება ასეთი რომ გაიხსენეთ აბა საზღვაო ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში რომელ ავტობუსში თუ სამუშაო ტაქსში ყვირის რადიო მთელ ხმაზე და მე მართლაც ვერ გავიხსენებ ასეც. ყოველთვის არის რაღაცა მიზეზი ის ხანდახან ლეგიტიმური, ხანდახან არალეგიტიმური, რის მიხედვითაც ჩვენ მოგვანდომებენ, რომ სამაშუტო ტაქსიც არ იყოს, ვთქვათ, რადიო. Ამ შემთხვევაში, ალბათ იურისტები ისაუბრეს და ისაუბრებენ კიდევ უფრო პროფესიონალურად შეაფასებენ შექმნილ მდგომარეობას, რამდენად სამართლებრივად, რამდენად გამართლებულია ეს გადაწყვეტილება. ამიტომ მე ვიტყვი, რომ ჩემთვის კითხვის ნიშნები არ არის, იმიტომ რომ ხედავ როგორ და რამდენნაირი გზით ცდილობენ, რომ მეცხრე არხი იხილოს, რაც შეიძლება ნაკლებმა მაყურებელმა. და მით უმეტეს ეს ბუნებრივია, ესეთ მდგომარეობა, საგანგაშო მდგომარეობა შექმნილი არის არჩევნების წინ. მე ვიტყოდი ნინია, რომ ეს არ არის მარტო მეცხრე არხის პრობლემა ამ შემთხვევაში, ჩვენ ყავდა ეს არის მაესტროს პრობლემა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავარი ანალიტიკოსი სტუმრად, რომელმაც თქვა, რომ არსებობს გამოკითხვა, რომელიც ადასტურებს რეალურად კავკასიას და მაესტროს უყურებს ქვეყნის მოსახლეობის მხოლოდ 25%, მაშინ როდესაც მოთხოვნა მატყურებაზე აქვს 50 და 45%. ეს ემპირობებში, როდესაც შეიძლება რეგიონებში ამ ტელევიზიების არსებობის შესახებაც კი არ იცოდნენ. შეიძლება ნუ თუ არ მინახავს, რა ვიცი რომ ასეთი რამე არსებობს. ამ შემთხვევაში არ არის საუბარი რომელიმე პოლიტიკური პარტიის პოზიციის გაზიარებაზე. Მე ვარ ჩვეულებრივი რიგითი მაყურებელი, რომელსაც მინდა რომ ვიღებდე ყველანაირ ინფორმაციას, რომელიც ვრცელდება ჩემს ქვეყანაში. Მე მაქვს უფლება მოვითხოვო ამ ინფორმაციის მიღება. Თუ კი მე ვიღებ ტელეკომპანია იმედის საზოგადოებრივი ტელევიზიისა და რუსთავი 2-ის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას, რომელიც ნებისმიერი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნის მიხედვით არის სახელმწიფო ინტერესების გამტარებელი და მიკერძოებული ტელევიზიებია სამივე მათგანი, машин მე რატომ თუნდაც მაესტრო მეცხრე არხი კავკასია სიტყვაზე იყოს მიკერძოებული სხვა პოლიტიკური მხარისთვის ხო და მხარისკენ რატომ არ მაქვს უფლება რომ მე ვნახო ესეც ამ შემთხვევაში დავანებოთ თავი პოლიტიკურ პარტიებს მაგრამ განსხვავებულად მაუწყებლობენ ხომ ამაზე ხო ყველანი ვთანხმდებით რომ განსხვავებულ ინფორმაციას გვაწვდიან ეს ტელევიზიები მე როგორც მაყურებელი და ჩემი უფლება არის მოვითხოვო რომ მოვისმინო ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია და რაღაცნაირად გამოსავალს სად არის რომ ვფიქრობთ ერთადერთი გამოსავალი ისევ და ისევ არის ჩვენში ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ჩვენი უფლებების დაცვა ჩვენი უფლებაა გქონდეს ყველა იმ არხის ყურების საშუალება რომელიც არსებობს ჩემი უფლებაა შემდეგ გამოვთვით საკუთარ ტელევიზორში, რომელი არ ხეცმინდა და იმას არ შევხედო, მაგრამ ვიღაც მიგრძალავდეს და მიხურავდეს, ამის უფლება მე მგონია რომ არავის არ აქვს. დღეს მოვიკითხე აქ რომ თუ კი მე მინდა აი ამ არხების ერთდროულად ყურება, რა უნდა გაუკეთო საკუთარ ტელევიზორს, ხომ? პრაქტიკულად ამის საშუალება არ არსებობს. ახლა მითხრეს რომ არის რაღაცა თებში, რომელიც საკმაოდ ძვირი სიამოვნება არის და თუ მას დავაყენებ, არამხოლოდ ყველა ქართულ არხს, არამედ სოფლიოს ნებისმიერ სატელევიზიო არხს შევხედავ. კი ბატონო, ძალიან კარგია, რომ ასეთი თებში მაინც არსებობს, ჰიპოთეტიურად მაინც რომ არსებობდეს უკვე კარგია. მაგრამ არ არის საკმარისი რასაკვირველია, იმიტომ რომ ამის დაყენების საშუალება ყოველას არ ექნება, ხომ? და ჩვენ მოსახლეობას ამაზე უნდა იზრუნოს პირველ რიგში ხელისუფლებამ, რომ მოსახლეობას ჰქონდეს ინფორმაციის მიღების საშუალება. ნინია, რეალურად რაზე ვსაუბრობთ, ეხლა რო ვფიქრდები? ცოტა მეცინება კიდე რას ვარჩევთ უბრალოდ? რა გვაქვს? გარჩევის რა რეალობაა? გვაქვს იმას ვარჩევთ. რა გვაქვს გარჩევის თემა? ეხლა არა ვარ ჩვენ ისეთი პატარები ასაკის, რო არ გვახსოვდეს როგორ იდგა ბაზალეთზე ორი დიდი ანტენა და ახშობდა ამერიკის ხმას და ასე შემდეგ. ანუ იქაც იგივე სისტემა იყო, ალტერნატიული ინფორმაცია რომ არ მიგვეღო. რეალის ფონის ქვეშ იყო საკმარისი იყო ვრემია და მოამბე, გეყურებინა და ესე იგი გეცოდინე რომ სოფლიოში რა არის. ფაქტობრივად ამ სიტუაციაში შევყავართ ხელისუფლება, შეიძლება ესე იყოს.
Practiculat, ce voi conesta, ძალიან სამწუხაროა, მე ძალიან წყდება გული, იმიტომ რომ რაღაცნაირად, ეცეთ, მათ მაგივრად მაქვს სირცხვილის შეგრძნება, რაღაცად უთავმოყარეო საქციელი არის, როდესაც ასე გეშინია განსხვავებული ინფორმაციის. Და ყველაფერს აკეთებ, ისე რომ არ ცდილობ რაღაცნაირად გააკეთილშობილო თუნდაც ჩენი საქციელი, ყველა ნაბიჯს დგავ იმისათვის, რომ ეს დაახშო. ძალიან სირცხვილია, ძალიან გულიმწყლება, ნებისმიერი ნაციონალური მოძრაობის და აი ამ ხელისუფლების მომხრე წარწმუნებული ვარ, მათაც კი რაღაც უხერხულობა შეექმნებათ, იმიტომ რომ ძალიან მარტივი, ზედაპირული, ბანალური ფორმებით ხდება ეს ყველაფერი, რასაც აკეთებენ და ძალიან სამწუხაროა, ეს არის წინა საარჩევნო პერიოდი. პრინციპში ბოლოხანაში ვეღარც ფუთავენ, გეთანხმები. ეს არის, რომ ამაზე აღარც მიდის, ამაზე აღარც ფიქრობენ. სამწუხაროდ მათ აქვთ, მათ მედიის ფასი იციან ვარდების რევოლუციიდან გამომდინარე, მაგრამ მეორე კიდევ უფრო მწარე გაკვეთილი, ეს იყო ტელეკომპანია იმედი და მაშინდელი ბადრე პატარკაცშვილი და მის მფლობელობაში არსებული მედია საშუალებები, ხო? Ეს წარე გამოცდილება აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ მაშინაც ეწინა აღდეგებოდნენ, თქვათ, არ მიდიოდნენ დებატებში, არ მონაწილეობდნენ და სხვადასხვა ხერხებს ხმარობდნენ, მიუხედავად ამისა სამწუხაროდ რეალურად საფრთხის ქვეშ დადგა ქვეყნის სტაბილურობა, მათი სტაბილურობა და ასე შემდეგ, ხომ? ეს იყო მათთვის მწარე გამოცდილება და იმის შემდეგ მათი ნაბიჯები უფრო და უფრო რადიკალური ხდება და სამწუხაროა რომ იმ პრობლემის გამოსწორებას, რომელიც მაშინდელი ტელეკომპანია იმედის დროს იყო, არ ამ პრობლემის გამოსწორებას არა გაცილებით უფრო კეთილს გსინდის ერი, გაცილებით უფრო პროფესიონალური, ჭკვიანული, დინჯი ნაბიჯებით ცდილობენ, არამედ აი ესეთი ხისტი, ძალიან უხეში, ძალიან ნათელი, არავისთვის არ არის, მე მგონი რაღაც კითხვის ნიშნები არავის არ უჩნდება და ყველაფერი გასაგები, აი ამ გზით რომ მიდიან, ეს არის ძალიან სამწუხარო. ამას მიყვართ იქამდე, ამას მიყვართ ძალიან დიდ ბოჭს დავამთავრე, რომ ამას მიყვართ იქამდე, რომ არჩევნები ახლოვდება, ძალიან რამდენიმე თვე დარჩა და ამ მედია გარემოს პირობებში წარმოუდგენელია ჩატარდეს რაიმე ტიპის არჩევნები და ის ჩაითვალოს ლეგიტიმურად. Მე არ ვსაუბრობ, ვინ გაიმარჯვებს, ვინ რამდენ ხმას მიიღებს, ამას არ აქვს მნიშვნელობა. Როგორც არ უნდა მოხდეს, რა შედეგიც არ უნდა იყოს, ოპოზიციურმა პარტიებმა, აი უბრალოდ მაგალითისთვის ვთქვათ, როგორც არ უნდა მოხდეს, ის არის არალეგიტიმური, იმიტომ რომ ამ ტიპის მედია გარემოში წარმოუდგენელია სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ეს უნდა გავიაზროთ ყველა ჩვენთაგანმა, ნებისმიერმა მოქალაქემ და იგრძნოს პასუხისგებლობა იმისა, რომ არა მას, ვინც მოსწონს, ის გავიდეს მაინც და მაინც ის იყოს გამარჯვებული, არამედ იგრძნოს პასუხისგებლობა, რომ ჩვენ გვინდა ქვეყანაში ცხოვრება, სადაც გამარჯვებული იქნება ის, ვისაც აირჩევს ხალხი. Და ის, ვისაც აირჩევს ხალხი, ამისათვის საჭიროა, რომ გარემო იყოს ბევრად უფრო ჯამთელი და პირველ რიგში მედია განომო, იმიტომ რომ ეს არის განსაზღვრელი პრინციპში მომავალი არჩევნების. ერთი კითხვა მაქვს კიდევ მხოლოდ, როგორ გონიათ შევთავაზეთ იმას, რომ მთავრობა ცდილობს პრაქტიკულად დაახშოს ყველა საინფორმაციო წყარო, ხო? ჩაკეთეთ მისი საინფორმაციო ღრუ დაახლოებით ესეთ სიტუაციაში. რამდენად შესაძლებელია ამის გაკეთება პრინციპულად? ჩვენ გვაქვს ბევრი მაგალითი ესეთ ტოტალიტარული ქვეყნების, რომლებიც ცდილობდნენ ამ ინფორმაციის გადაკეთებას, თუმცა არ იყო ინტერნეტი მაშინ. ეხლა არსებობს ესეთი ალტერნატივა, ძალიან მარტივი ალტერნატიული წყარო. მით უმეტეს რომ ვთქვათ თბილისის მერმა ბრძანა რომ 2013 წლისთვის დავუსტებით თბილისი იქნება ინტერნეტ ქალაქი, იქნება თავი. თუ საფრთხე არის რომ ინტერნეტის გადაგვიკეტონ ჩვენი ერთ დღეს. ამისთან პრეცედენტი მქონდა ჩვენ 2008 წელს ზომის დროს. ისე რა, არ მინდა ამაზე ვიფიქრო, არა ვარ ბუნებით პესიმისტი და ვიფიქრო იმაზე რომ ინტერნეტსაც გადაგვეხურავენ ერთ ჩვენი ერთ დღეს. მე ვფიქრობ რომ ამას ვერ გააკეთებენ, მაგრამ ყველანაირად ეცდებიან რომ საშუალებები რომელიც გაჩნდება ინტერნეტში, ინტერნეტ ტელევიზიების სახით, ინტერნეტ გამოცემების სახით, ისინი რაც შეიძლება მეტად შეზღუდონ, მოისყიდონ, უფრო მეტი ფული შესთავაზონ, თავის მხარეს გადაიყვანონ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ მოიცვან ინტერნეტი, როგორც ახლა ცდილობენ, რომ თქვა სატელევიზიო მედია მოიცვან, ბეჭდური მედია უფრო მიშვებული არის, რასაკვირველია. ინტერნეტი ერთ-ერთი ძლიერი და ყველაზე შეიძლება ცოტახანში კიდევ უფრო ძლიერი მოთამაშე იყოს და ბუნებრივია ისინი შეეცდებიან ყველანაირად მის მათ განკარგულებაში მოხდეს ხელში ჩაგდებას, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ხა გადაკეტვას და ის რომ ინტერნეტი აკრძალონ საერთოდ აღარ არსებობდეს ინტერნეტი ქვეყანაში, ამას ბუნებრივია ვერ შეძლებენ და დარწმუნებული ვარ რომ ვერ შეძლებენ.
am concretul pactan dacă și rebit, ragați nairet, picrop, ce e act eurobac, imi martule bitunda e costrom, ce e veți adot, coila isep sa eta șoriz organizație, coila de tel diplomatiur corpus, coila smie codo sa mișe sa hep informație, da mi picrop, isevergot ce mtuis, arabist tuis ari kneba, ragați bundovani am sachet și da, mizani, are stalien nateli istrom, mizhre arhi, arnahos pe urma macorebel. Amisa tuis, amis. Ce nu plebis ta sa brune blatul? Ne bi smeri informații, smeri bașa, vă zlos, unda vi bi zavot. Tidi malo ba nini, ca baza jurnalisti, ca ce nu mari, clau mokle reclame, reclame și mdec, u ca isem natie, natie, snaki, stumrat, medie, cu evari, Nino Danilie, da, vă Pirdabre, trebuie să obrun da vida, ce anistu Maria Mediam Clevari, Nino Danelia, Nino Mogesame. Camerge. Salam Beuru, vi se obretu, coe am temaze, magram, inda congratulat, ma regulirebeli comisii, da misii operativul, obisharic, se chitro, ramdenet samartlian, iro comisii, gata, scotile. Radcum de comisii, gata, scotile, obstrule, da, usamartlo, da, rad, salam nișno lovani, are profesiuli, da mi-a angoniaru, am coranașii, aristar, ce, da mi-a niro, mi-a lăsat, acus, raime tipi șeheba, media, stanari, clevari, jurnaliste, bisad, media companie, bisuple, bisadam, soli, juristi, Twitter, media companie, arumat genelii, romosat, odesme, conia, emisii iluzia, rom, ce anima regulirebeli comisia, stored, aim, sahit, rasahit, adres arsebos, mi-i reps profesiu, ca dați cotele bas, romelic, tavisupali, knema politicuri, zețolis. Ძალიან მარტივია მიზეზი. Ამ კომისიის თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ჩიქოვანი არის ძალიან ნათელი მაგალითი და მე საერთაშორისო კონფერენციებზე ან შეხვედრებზე თქვა ჩვენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ძალიან ხშირად ვასახელებ ამ ადამიანს როგორც ქვეყანაში ელიტური კორუფციის საუკეთესო მაგალითს. ბატონი ჩიქოვანი როდესაც არის მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე ის იყო რუსთავი ორის მფლობელი, ხო, და მისი ბიზნეს პარტნიორი იყო ბატონი გოგი გეგეშიძე. Ეს ორი ბატონი ეხლა ერთად ფლობს სამშენებლო კომპანიას, რომელიც აშენებს პარლამენტის შენობას ქუთაისში. Და ბატონ ჩიქოვანს აქვს ინტერესები, ჰქონდა ინტერესები სარეკლამო კომპანიაში, რომელიც ყიდულობდა მედიისგან დროს, ამზადებდა რეკლამას, დიზაინს და შემდეგ ყიდდა ისევ ვქოთ მედიაში, ათავსებდა მედიაში. Როგორ შეიძლება ერთმა ადამიანმა, რომელიც მოწოდებულია მაგალითად ეროვნული მარეგულირებელი კომისია, მოწოდებულია იმისთვის, რომ შექმნას კონკურენტული და თავისუფალი ბაზარი, გააკონტროლოს, რომ მაგალითად რეკლამა არ გავიდეს იმაზე მეტი, რაც კანონით გაწერილია, ვქოთ რომელიღაც კონკრეტული მედია კომპანიისთვის, ამავე დროს აქვს კომპანია, რომელიც სწორედ ამით ცოცხლობს, რომ მედიას ათავსებს, რეკლამას ათავსებს მედიაში და ამით აქვს შემოსავალი. Აქ საუბარია ინტერესთა კონფლიქტზე თუ ბიზნეს ინტერესზე, რომელიც მას აქ არის პირდაპირი საუბარი ორივეზე, ინტერესთა კონფლიქტზე, რა თქმა უნდა, ცალსახად. Da, ეს არის მაგალითი, როდესაც პოლიტიკური ინტერესები და ბიზნეს ინტერესები ძალიან მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, მაგალითად იმ სფეროდან, რომელიც უნდა აკონტროლოს ბატონი ჩიქოვანის უწყებამ, მან პირადად მიიღო მილიონი ლარის შემოსავალი ერთ წელიწადში. Აქედან გამომდინარე, ვთქვათ, ყველა ის კანონი, რომელიც ამბობს ძალიან ცალსახად, რომ არ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს რაიმე ტიპის ინტერესთა კონფლიქტი, როდესაც ის მუშაობს, ეს არ არის მოგონილი კანონი, ვთქვათ, ჟურნალისტ, რომელსაც აქვს რაიმე ბიზნეს ინტერესი ან რაიმე პოლიტიკური ინტერესი, საუბარია ხოლმე ხშირად ვთქვათ ოჯახის წევრებზე, ხო? ბუნებრივად გამოდის ისე, რომ ვერ იქნება ეს ადამიანი პროფესიონალი და პატიოსანი, იმიტომ რომ თავისი ინტერესების საწინააღმდეგო კონდუნა წავიდეს და ძალიან ბევრ ადამიანს ეს უჭირს და ფაქტორად გამორიცხულიც არის, ხო? ჩიქოვანის გარდა იქ არის კომისიის სხვა წევრები. ჩიქოვანს აქვს ერთი ხმა. კი. Სამწუხაროდ საქართველოში, როდესაც აი ესეთი ტიპის მარეგულირებელი კომისიები იქნება, წევრები დამოუკიდებლად არ მოქმედებენ და მე ამ შემთხვევაში შემილია ვთქვათ, მოგიყვანოთ საზოგადოებრივი მაუწყებლის კომისია. კომისიის წევრები ძალიან ხშირად უყურებენ ხოლმე კომისიის თავმჯდომარეს და მისი გადაწყვეტილება მათთვის არის აპრიორი სამართლიანი, სწორი და პროფესიული გადაწყვეტილება. ვთქვათ, იმ შემთხვევაში, როდესაც წევრებს, ვთქვათ, წევრების მოხსნის უფლება აქვს პრეზიდენტს, ხო, მათი დანიშნვის უფლება აქვს პრეზიდენტს, ეს ადამიანები უფრთხილდებიან საკუთარ შემოსავალს და ძალიან ხშირად შემოსავალი რეპუტაციაზე უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ძალიან ცალსახა кейსი ამ შემთხვევაში მარეგულირებელი კომისია. Ძალიან მარტივ მაგალითს გაგახსენებთ, სტუდია მონიტორმა გააკეთა გამოძიება და მათ ნახეს, რომ რუსთავი ორზე და იმედზე გადის იმაზე გაცილებით მეტი რეკლამა, ვიდრე ეს კანონით არის დადგენილი და მათ
ceitanes kidevat sarcheli. Da, acum copiles sarcheli mare regulilem cu tocare uime es arvitsodi, da es uko era profesiuli, rodisat ce narici is, rasat ristuisat khalpas khirtian, kho. Da, shevistamli. Monitoringi samsakhur specialo. Ki batono, ki da matkves ro esek dro chirdeba, aseti mqisieri reagireba ar moukhteniat, rogorc tvat mecri arxis gatishvis shemtkhovashi, bevri ipikres, da ragats akhnis shemdeg danishnes khtoma, sadats tvas ro ki imartali khart, tken zalyan didi madloba ro gamoidziat es shemtkhova, da tken davajarimebt, daajarimes mat telecompanie bi, da sașinel ma studia monitor ma ca agrizela da coroeba, anu armo isuenes da, armo ce daro isi nise varguvenes telecompanie bi, cuat aiam canons da isi vu prometi reclama ca tu idres canoni dar ita adgenili jarimis miuhe davat. Dar odesat mai ora germi martes mare regulirebel comisias da uco esek sancția unda copile rogatile bitu prom catri, muhta zalia nu tsnauri ram. Rat albat cu instale ma corebel sarga ucordeba, șeitzuala canoni. Da, gaizarda sa reclamă dro, romeli ce uliat, telecompanie, romis gamul, bași ce uliat, ganetavson reclamă. Anu, zalien martivat, imis gamorom, arda e zian de bine, trusta veorista, imedis business interesebi, ma zalien martivat, șețvale scanoni. Ahla, rotsa este tiragat sebi hteba, ho, pune brivia, isrom, mare regulirebeli comisia ca aketeps qola pers imisatvis rom iqos ara jansaghi garemo ara konkurentuli garemo media garemo ratkma unda sakartveloshi kha ძალიან ბუნებრივი და ლოგიკურია, ხო? თუმცა ეს არის მხოლოდ ინტერესთა კონფლიქტი, ბიზნეს ინტერესი, თუ შეიძლება ვილაპარაკოთ რომ ეს არის პირდაპირი მითითება. აქ ხელისუფლების შიშზე არ არის საუბარი. Იცით რა, არ მგონია მანდამაინც ვთქვათ მარეგულირებელ კომისიას ეშინოდეს ხელისუფლების ასე პირდაპირ, მაგრამ ის რომ თანამოაზრეები არიან ისინი, ეს არის აბსოლუტურად ცალსახა. შიში სხვაგან არის. Არა, რატო დავსვი ეს კითხვა, იცი? კონტრაქტი რომელიც გაფორმებული არის მეცხრე არხთან და სიგნალის გავრცელება შეწყვეტეს მეცხრე არხის. მანამდე ასეთი ანალოგიური კონტრაქტები გაფორმებული იყო დიდი ხნით ადრე სხვა ტელეკომპანიებთან, მაგრამ ასეთი რეაგირება არ ყოფილა კომისიის მხრიდან. Კი ბატონო, კიდე ერთხელ ამბობთ, ის როდესაც რეაგირება არ არის, ალბათ ეს არხები არ ასრულებენ, თქვა, ისეთი გამაღიზიანებლის როლს, როგორცაც მეცხრე არხი, ამიტომ საშიში არ არის მათთვის, ხო? ანუ არა მარეგულირებლის, არამედ ხელისუფლებისთვის. Are să știți guli scop imprimiu rob să zică doba migos alternativele informația da arab cu alt scop. Zalian criticule. Șișze minda. Maxan, xirat cu obișnul mi-am magalit. Da, cu alt sâhul ceva departament este aromat gălim tân noucăvi. Sâhul zuer vitoi sâm tocarot vreo dar minda probleme bise ecnet imadamiene psuistanet am eschem tocar moxta. Are erti sastumro, cu sastumro complexi sa cartoloși. Să dați sastumros numrepsi araris maestros signale. Da, dar ce informația mă interesează, mă uvikitre, că acariciar salbat, hoal, că es amarhst coda, amodi, mi-aș vrea să-mi spun, sunt zareuloși, s-a dat, nu s-a dat, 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 Arhi, Roma შეიძლება გააკრიტიკოს ხელისუფლება. Ეს ხო აბსოლუტურად არაჯანმრთელი მდგომარეობა, იმიტომ რომ ჟურნალისტის თავარი ფუნქცია, რაც არ უნდა თქვა საარჩევნო უბანში ის მივიდეს და მისცეს ხმა იმ რაღაცა კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას, ხო? Თავარი ფუნქცია ხო ის არის, რომ დისკომფორტი შეუქმნას ძალაუფლებას, ხო ზოგადად. Იქნება ეს სახელისუფლო ძალაუფლება, ანუ ხელისუფლება, თქვა, რაიმე ტიპის ეკონომიკური ძალაუფლება, ხო? Სულ ერთი, ანუ ადამიანს, რომელსაც აქვს ძალაუფლება, ჟურნალისტმა უნდა შეუქმნას დისკომფორტი. Ნებისმიერ სტუმარს, მაგალითად თქვენ მე უნდა შემიქმნა დისკომფორტი, ხო? Რაღაცაზე ვერ ვაკეთებ, უნდა მითხრათ, რომ იცით რა, აი ამას ვერ აკეთებ. Ეს არის, ნუ აი, იმდენად პირდაპირი პროფესია არის ადამიანის, რომ ესეთი რამე უნდა გააკეთოს. Დასვას კრიტიკული კითხვები, ხო? Ან კრიტიკული თუ არა კითხვები, რომელზეც პასუხი უნდა მიიღოს არა ჟურნალისტმა, არამედ საზოგადოებამ. Სხვათაჩორის ძალიან ცუდი ტერმინია დამკვიდრებული ამის გამო ოპოზიციურ ტელევიზიებს. Ვინც კითხვებს სვავს, მას ეძახიან ოპოზიციურ ტელევიზიებს. Ანუ ვინც თავის მოვალეობას ასრულებს, ის არის ოპოზიციური ტელევიზიები. Რამდენად იქონიებს ეს ფაქტი ზემოქმედებას არჩევნებზე, ნინო? მის ლეგიტიმურებაზე დეკლარირებულად ქვეყანაში არის, რომ არის სიტყვის თავისუფლება, რეალურად ჩვენ ვაწყდებით ყოველფეხის ნაბიჯზე, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ჟურნალისტებზე ზეწოლის ისეთ ფაქტებს, რომელიც აქამდეც კი არ ყოფილა. Კი, გასული წელი, მე უბრალოდ ეს წელი, ვთქვათ, საქართველოს არ ყოფილა, რადგან დეტალურად არ ვიცი, ვთქვათ, რა ხდებოდა ამ წელს, მაგრამ გასული წლიდან დაიწყო უკვე
zetzolis jurnalistebze da kompaniebze zetzolis absolutrat sva formebi, vtkvat upro dahvetzili gnebavt tu ragatsa shemovliki da bolos regionebshi amazon da bolos ken uqo gadavida vtkvat pirdapir tematebaze vtkvat ragatsa sheshevardnaze imashi ro ofisshi da dazianebaze aparaturis kho gakhso tken dacherli jurnalistebi da rezinis tqoebi vtkvat miqenebuli chrilobebi kho ratom khteba es ძალიან მარტივი სიტყვა მაგონდება, როდესაც თქვა შეფასებას ეთხოვენ ამ სიტუაციას, ეს პანიკა, პანიკური მდგომარეობა ადამიანის. ძალიან მიყვარს მე კამათი ჩემს ოპონენტთან და ოპონენტებთან, გონია რომ მართალი ვარ, გონია რომ არგუმენტები მაქვს და პირიქით, ეს არის საშუალება რომ დავუმტკიცო ჩემს ოპონენტებს საკუთარი სიმართლე. მოვუყვანო ფაქტები, მოვუყვანო არგუმენტები, ხო? Და კამათში, თქვა ჩვენმა მაყურებელმა, ჩვენმა მსმენელმა, თუ აუდიტორიამ, თქვა ვისთვისაც მიმდინარეობს დისკუსია, გაიგოს ვინ არის მტყუანი და მართალი. პანიკა თუ ეს არის დაუსჯელობის სინდრომი. Მე ვფიქრობ, რომ ეს ანუ არ გამორისხავს ეს ერთმანეთს, თავისთავად ხარ დასჯიან, თვითონ აკეთებენ ამას, ხო? Და მე ვფიქრობ, რომ ეს არის პანიკა, როდესაც ადამიანს ეშინია, ვინმე შემთხვევით არ გაიგოს რაიმე სხვა. Გარდა იმისა, რომ ყველაფერი დიდებულად არის, ყველაფერი შენდება, ყველაფერი, ვთქვათ, ეს მაგონებს, აი პიცილეტკა იყო ასეთი ტერმინი, ვთქვათ, კომუნისტურ პერიოდში, ხო, როდესაც რაღაცა 5-წლიანი გეგმები იყო, რომლებსაც ვასრულებდით გადაჭარბებით, იყო ყველაფერი გასაგეჟებლად და ხო, და ნუ ხო, მოქმედებდა პროპაგანდა, პროპაგანდა მოქმედებს ზოგადად. სწორედ ამიტომ არის, ვთქვათ, სოციალური პასუხისმგებლობა პირველ რიგში მედიაზე და მთავრობაზე და სხვათა შორის საზოგადოებაზეც, რომ პროპაგანდა მოქმედებს, ჩვენ უნდა შევეწინააღმდეგოთ პროპაგანდას. ამიტომ კითხე რამდენი მოქმედებს არჩევნებზე და იქნება თუ არა ლეგიტიმური ეს არჩევნები. არჩევნებს ასეთ შემთხვევაში. კი, არჩევნებზე იმოქმედებს რომელია? იმიტომ ხდება ეს ყველაფერი, რომ არჩევნებზე იმოქმედონ და არჩევნებზე დადგეს ის შედეგი, რა შედეგიც უნდა ხელისუფლებას. ინფორმირებული არჩევანი არსებობს ასეთი გამოთქმა, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანს აქვს უფლება და სურვილი, რომ მიიღოს ყველა ის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება, რომ მან მიიღოს მის ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ, კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებზე, კონკრეტულ კანდიდატებზე, პოლიტიკურ კანდიდატებზე. Და შემდეგ, როდესაც ვთქვათ, აწონდაწონის, ვთქვათ, რა არის, რომელ პოლიტიკოსს აქვს მისთვის უკეთესი პროგრამა, რომელი პოლიტიკოსი არის უფრო პატიოსანი, რომელი ივარგებს ქვეყნისთვის და რაღაცა, ვთქვათ, კონკრეტული თნებავთ ქალაქისთვის, რეგიონისთვის, არ ვიცი. Da, amis მიხედვით მიიღოს გადაწყვეტილება. Როდესაც ადამიანს ამის საშუალება არ აქვს და ის ვერ იგებს სხვა განსხვავებულ ინფორმაციას სახელმწიფო. Მაშინ არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი დგება და ჩვენ ძალიან გაგვეჭირდება თქმა, რომ არჩევნები ჩატარდა გამჭვირვალედ და სამართლიანად. Ძალიან დიდი მადლობა ნინო დანელია, მედია მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი, რეკლამაზე გავდივარ და გოგი ახალკაცი დაგიბრუნდება თუ ყვა ეთერში.